მოგესალმებით. აი ესე გადავწყვიტე ვიდეო ჩამეწერა, ლეგენდების განხილვა და ნახოთ, ნუ ხედავთ ალბათ ახალი ლეგენდები, ნუ ნიუ რაცა წერია, იმედია მიხვდებით. და მოდი ნახოთ, გადავხედოთ სტატები, როგორი იქნება, ნუ ახალი ლეგენდები, რომელიც FIFA 19-ში არ იყო და 20-ში იქნება. ზიდანი, პირლო, დროგბა, იან ვაიტი, კუმანი, კარლოს ალბერტო, გარინჩა, კოჭლიკაცი, შეგიძლიათ hashtag კოჭლიკაცი, SN-ი, არ ვიცი, ნუ FIFA-მ ჩაუდო ალბათ, ნუ მე ლეგენდობის ეს კაცი აზე არ ვარ, ზამბროტა, ძალიან მაგარია, ნახავთ რა ფლანგზე იქნება. ბარნესი, ბეიმს, არ ვიცი, შეიძლება არასწორად ვკითხულობ, არ გამომეკიდოთ, არ ვიცი ეს ლეგენდა ზუსტად ვინ არის. იან რაში, ჩვენი უვაშა კაცი. ჰუგო სანჩესი, ალბათ კასტრო გაგიჟდებოდა და ჩემდა გასაკვირად გამიკვირდება და გვარდიოლა, არ ვიცი, აზეალო გვარდიოლა ლეგენდა, რა მგონია რა ცოტა. კი ბატონო, არა, გამიხარდა, მაგრამ აი იმდენი ლეგენდაა და მაინც და მაინც ხო და დაგლიში ყველაზე ტროლი გაგვიჩალჩეს, ყველას ეგონა კაკა, ანუ ალბათ იცით თქვენ თავიდან, რომ კითხვის ნიშნები იყო და სურათები, ფორმები, რომელსაც არ ჩანდა სახები და დაგლიშზე ყველას ეგონა კაკა, მაგრამ დაგლიში არ. Ну დანარჩენს აქ რასაც ხედავთ არის, ну ძველი რაც იყო, ну ძალიან ბევრი ლეგენდა არის, მაგრამ მე და ძმას ვენაცვალე ომარი განვიხილავდით ამ თემას, ანუ ვიდეო ჩაიწერებოდა, რომ აკლია ძალიან ბევრი ლეგენდა. არ ვიცი, რისი ბრალია და რატო და FIFA რაშვება. ედგარ დავიცი, რომარიო, დენილსონი, ძალიან ბევრი, ოლივერ კანი რატო არა. Ну, შეიძლება ლიცენზიების თემა არის და მაგიტო ალბათ ჩეპი აქ PES-თან ალბათ, არ ვიცი. მოკლედ აი ეს რამდენი ფეხბურთელი გამოვიდა, ნახოთ 1 2 3 4 5 6 7 14 ახალი ლეგენდა და მოდი ახლა დავიწყოთ უკვე დეტალებში და პირველი ზინედინ ზიდან, ნუ რო შემეძლოს ამ მუსიკასაც დავადებდი, მაგრამ კოპირაითია. მოკლედ ზიდანი 96-იანი ზიდანი. ბევრი ამბობდა, რომ აი ფეისიო რაღაცაო, არა მეგობრებო, რა ვიცი, ზიდანი და უსტრაფესი მიამინახავს რა. ინიესტას რო გამოვა, ეხა ვიცი ინიესტას რატო ადარებ, მაგრამ ნუ მე ბარსელონას გულშემატკივარი ვარ, ვაიგივებ ორივეს ელეგანტური სტილი ქონდა, ნუ გემონების თემა არის. ინიესტას რო გამოვა, სტრაფი არ იქნება არც, ნუ ზიდანზე რატო გეგონა 90-ზე ან 90-ზე მეტი, არ ვიცი. მოკლედ პატარა ზიდანი 91-იანი იდეალურია, ნუ 94 ფეისი, დრიბლინგი 90, ნუ დაცვაში თამაში რა ვიცი, ზიდანი არ ვიცი. ფიზიკა 81, პასი 91. ძალიან მაგარია, პატარას კარგია, მოდი შევთანხმდით რა, იდეალურია და აი ყველაზე მაგარი თუ არ ვცდები 1998-იანი, ნუ გვერდზე ალბათ ხედავთ, მე ვკითხულობთან, თარგმნი 98 წელში არის ზიდანი. 96-იანი იდეალური სტატები, ალბათ როგორ ჩარშან იყო ოუფი, ეუსებიო, ზუსტად იგივე იქნება, თან FIFA სახე არის და ხო აზე ხართ, ეს ჩეთერული რაღაცები იქნება და ზიდანის ძალიან მაგარი სტატები აქვს. 83 ფეისი, 91 დარტყმა, პასი 95, ფიზიკა 85, დრიბლინგი 94. ამის SBC-ს აწყობა და ნუ კიდვით იდიოტობა, ეხა ვისაც ფულია, კასტროები, ბატესონები და ასე შემდეგ. კი ბატონო, და ბებერი ზიდანი 94-იანი უკვე მიწურულს 2002 შე, არა 2006 იქნება ზიდანი, ანუ იტალია ფინალი და რო დაარტყა არასორ მატერაცის, ალბათ ეს ზიდანი იქნება, ჩემი აზრით ძალიან მაგარი იქნება ეს ზიდანი, სამივე კარდი. მოკლედ ვიკფუტი და სკილი ალბათ აი ამ ზიდანს 5-5-ზე იქნება და რა, სკილი რო 5 იქნება, აი მე ვიყო რავი არასორი, სამივე 5 უნდა ქონდეს ჩემი აზრით. ეხა FIFA. შემდეგი პეპე, მაიცა დაბლა აღარ ჩავალ, აი ეს ნინერო ჩავიდე, პეპე გვარდიოლა. კიდევ ერთხელ გეუბნებით, ჩემ და გასაკვირად არ მოველოდი გვარდიოლას და აი ესე გაგვახარა გვარდიოლამ. CDM-ი პატარა გვარდიოლა ჩამშლელი იყო. ძალიან მაგარი კარდია, 76 პასი, ნუ დარტყმა 75, 79 მაინც ყოფილიყო.
88 პასი, დრიბლინგი 81, დაცვა 88, გვარდიოლა, ნუ არ ვიცი, ბუნდოვნად მახსოვს გვარდიოლას თამაში, იმიტომ რომ პატარა ვიყავ მეც, დაახლოებით 5-6 წლის რა. ფიზიკა 83, რამდენად ჯანზე იყო, აი 87-იანზე, ეგრევე ასოცირდება რა. ხო, შემდეგი არის 87-იანი. აი 87-იანი არ მომწონს. ძალიან ტრეში იქნება ჩემიაც. და დარტყმა არა. კარჩე გვარდიოლათი არ ვარტყავთ რა იქ თემა. 85-იანი გვარდიოლა უკვე ალბათ იქნება, ხო, ნუ საშუალო. ხო, რა ვიცი, სურათებიდან გამომდინარე, იმედია სამივე სხვადასხვა სახე იქნება. რა ვიცი, 90-იანი გვარდიოლა OP. შევთანხმდით, რომ 90-იანი იქნება. მაგარი 87-იანი 5-იანი ტრეში, ორივე ნაგავი იქნება გადასაყრელია რა. ნუ აქ წერია გვერდზე, ხედავთ, 92-იანი იქნება ეს ალბათ წლებში და შემდეგი კუმანი, მაიც აქ დაბლაო პოპ ესი. ხო. შემდეგი არის კუმანი. სასაცილო არა, მაგრამ რა მე არ მახსოვს. ხო, ანუ იქამდე, ანუ სასაცილო სასაცილოს რას ვამბობდი რა. იქამდე იყო ტროლი, იყო კუმანის პოზიცია და ერთი იყო დაცვა, მეორე იყო თავდასხმა, რაც რა ვიცი, წინ თამაშობდა კუმანი, ნუ ცოტა სტაჟიანი და უფრო დიდ ხალხს ვეკითხები. კუმანი სამივე მცველი არის. ძალიან მაგარი, მოდი ცოტა გავადიდოთ. ძალიან მაგარი ესე ჯობია, ბატონო, ესე ვიხედა დაბერდა ნიკოლოზი. ესე ჯობია. კუმანი 88-იანი 77 ფეის იდეალური კანფეტ, 86 დარტყმა, პასი 86, 83 ფიზიკა, დაცვა 87, 79 დრიბლინგი იდეალურია. 91-იანი, ნახე, შედარება არის. ორი ფეისი, ანუ სისწრაფე აქვს დაკლებული. დანარჩენი ფიზიკა, დრიბლინგი, დაცვა, პასი, დარტყმა იდეალური. ნუ ძალიან მაგარი 85-იანი არის ტრეში. არავინ არ იყიდოთ, ნაგავია. აი 76 ფეისი რო უკვე უტეხავს რა. აი ტეხავს. 91-იანი კუმანი და 88-იანი კუმანი ძალიან მაგარი არის. აი ასწორებს. ნუ PSV-ს კუმანი არის და ბარსელონას კუმანი არის რა. ვისურვებდი აი ამ კაცს და აი ამას. ეს ის კაი, ეს ტრეში, აი ეს გადახაზეთ ეგრევე. შემდეგი უკვე არის, არ ვიცი, უკომენტაროთ მეგობრებო, არ ვიცი, ბევრს ჩელსის გულშემატკივარს გეწყინებათ ალბათ. ესენი რა ის ლეგენდა, ხო არ ხადაო FIFA, რა ის ლეგენდა. მაგრამ ჩემ და გასაკვირად 90-იანი ესენი მე სიმპათიურება და 85-იანი. ნახე რა თემა, რა სისტემა. 85-იანი კარდი მირჩევნია 87-იანს. დაჟე გაჭირვების, აი ხლა თავიდან ხო არის რთული, არის კოინების შეგროვება და ასე შემდეგ. 85-იანი შეიძლება 90-იანს და 87-იანსაც რავი, აჯობოს რა 85-იანი, ნუ თავიდან ხო აზიხართ მეთევზეების გუნდი როყოს, რატომაც არა. მე მგონია რომ გაამართლებს ეს კაცი, მაგრამ ჩემ და გასაკვირად არ იმსახურებს ლეგენდობას, არ ვიცი, გინ გამომეკიდეთ გინდა რა. რავი, ჩემი პირადი აზრი არის რა. ხო, ეს ესენი არის ჩემპიონთა ლიგა, აჰა, რომ მოიგო ბოლოს, კი ბატონო. რავი, 90-იანი ესენის კარგია, ალბათ დასვაში ჰაი ეწერება, ნუ FIFA-ს არ გამოუქვეყნებია ჯერ. რა უწერია დაცვაში და რამდენი ვარსკვლავია, რა თქმა უნდა, დალაიქეთ ეს ვიდეო და თუ დიდი გამოხმაურება და ბევრი ნახვა იქნება, რა თქმა უნდა, სხვა დანარჩენ ფეხბურთელებსაც გადავიღებ რამდენი ვიქფრი, აი ესე მიმოხილო. ნუ კამერა არა, მაგრამ ესე მირჩევნია. ვაზიხართ, რომ ყველაფერი გამოშდეს რა. ამ შემთხვევაში ჩემი გამოჩენა აი აქ კუთხეში დიდ რაღაცას ვაზიხართ. ანა საგანგაშო. აი ესე ჯობია, აკურატულად, კომფორტულად და შემდეგი, მოკლედ ესენზე ჩემი აზრი და ჩემი მოსაზრება. დავაფიქსირეთ, კარგი იქნება 85-იანი რა. აი გამისწორდება, არ ვიცი, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ რა ვიცი, აბა ლეგენდა და ესენი მონაცემებიდან გამომდინარე. შემდეგი ჯანლუკა ზამბროტა. ზამბროტა მევასება ძალიან. ჯერ ერთიც რომ მოიგო 2006-ში სოფლიო, ძამშრომელი US ლეგენდა და ბარსელონაში ძალიან მაგარი იყო და ძლივს FIFA 20-ში გვეშველა, იმიტომ რომ ვაიდბექი არ ყავდა, ზანეტი იყო, რავი 56 რატო დაუწერა ჯამპინგი, აზე არ ვარ მართლა,
და დადგა დრო საშველი ლეფტბექსის გვეყოლება, ანუ ერთი პოზიცია ლეფტბექი აქვს, ალბათ ეს ბებერი იყო, ბებერი არის, ალბათ ზამბროტა უკვე ბარსას პერიოდი იყო. თუ აღწდები, თუ სწორედ მახსოვს, ეს პირველი ზამბროტა პარმაში იყო, ხო, თავი და მე იუეში და მე ბარსაში, ხო, არ ვიცი. აა ნახე, არასწორი FIFA რაღაცას იმაშველა, ნახე კითხვის ნიშანია, რომ შეიძლება მეხუთეს დაამატონ icon moments-ი აზიანვა რა. ხო, მოკლედ დაუბრუნდეთ იდეალური, მოკლედ right back-ი ახალგაზრდა, ან სუსუ ახალგაზრდა არა, ეს ბონი 99-იანი არის იუვენტუსის ზამბროტა, თუ არ ვცდები. ეს პარმასი იქნება 86-იანი. 90 ფეისი დარტმა 72 right back-ისთვის. მე ნიჩიო, ну, ჩემი სტილი იცით, 84 პასი, 85 დრიბლინგი, დაცვა 88, 86 ფიზიკა, OP, ძალიან მაგარია. აი ამ კარდით, რავი. ტოცებამდე და ტოტებამდე, ალბათ კი არა, ძალიან მაგარია right back-ზე, არავინ არა. Ну, თუ ლალას არ ჩავთვლით და ვიღაცეები, ну, ჯერ არ ვიცით იქ რა ხდება, მაგრამ ხო აზრებთ რა. ზამბროტაც ესეც, ანუ ცოტა წინწაწეული მცველი იყო, RCB ასე ვთქვა, ჩვენ ენაზე, და left back-ი ზამბროტა. სამივე კარდი მაგარია, OP, bravo FIFA-ს. ძალიან მაგარია, ესე იგი, ესაც კითხულობთ, ან 2006-ის ყოფილა, ну IS ბოლვარი, უკვე ზამბროტა როდესაც ბარსაში იყო და მომწონს ზამბროტა, რომ მართლა ლეგენდა იყო, იმსახურებს და რავი, ნახო, დაველოდოთ, საინტერესო იქნება. და შემდეგი კენი დაგლში, ტროლი კაკა, მეგობრებო, ტროლი კაკა, აი ამ 92-იან სურათზე ყველას გვეგონა კაკა. აჰა, დაგლში. არ ვიცი, არ მოგატყობთ და კენი დაგლიშის თამაში მე არ მახსოვს, არც მინახავს და არც დავინტერესებულა, შეიძლება ცუდია, ალბათ ცუდია, მაგრამ მოდი ახლა ნახოთ სტატები. 92-იანზე თვალები გამექსა ეგრევე. მაგარი სტატები აქვს, მაგრამ ფიზიკა და პასმა ჩაქიმა და დაცვაც ახლა რა უნდა მოთხო. 90 ფიზიკა კარგია, 92 დარტყმა კარგია, დრიბლინგიც კარგია. ბიგფუტი და სკილი არ ვიცი რამდენი იქნება, იმიტომ რომ არ წელია ჯერ როგორც ეს ოფიციალურია, მე რამე არ გეგონოთ. და რავი, ეგრევე აი ესე აი ამ ვიდეოს სახით, თუ რა თქმა უნდა, ბევრი ნახვა და ბევრი ლაიქი ექნება, ნახოთ სტატებს, სტატისტიკას შევძლებდი. 92-იანი დაგლიში სასურველია, მაგრამ ჩემი აზრით მე ლარსონი მირჩევნია, ლარსონი ალბათ იცით როგორც თამაში. 87-იანი დაგლიში 87 ფეისი, 88 დარტყმა, პასი, აი პასი უნდა კონდეს რა. FIFA ხო ხდები, FIFA-ში არის არასწორობა. პასი უნდა ჩააჭირო რომ ისწეს. რა, ვითომ ხოჩი გამოსწორდეს. არ ვიცი, ეს 87-იანი მე არ გამისწორდება, ვიღაცას მაგონებს. იცი ვის მაგონებს? აი კარტში რა, ვალეტები ხარ იმას მაგონებს ეს. მეგი რო ეს. ვალეტი კაცი არის მოკლედ. ხო, ნუ ცხუმრობა იქით იყოს, ეს დაგლიში მომწონს, მაგრამ მე არავირჩევდი, ან SPC-ში ჩავაგდები, შევინახავდი, ან დროებით რა, თავიდან რატომაც არა. ბებერი დაგლიში 87 ფეისი, დარტმა 90, 71, 79, რა ვიცი, 89. არ მომწონს რა მოკლედ. იმ დასკვნამდე მიდის ნიკოლოს 91, იგი უფრო მეგობარი ნიკა არ მომწონს. გოდიში ლივერპულის გულშემატკივრებთან არ მომწონს. შეიძლება ოფი არ იქნება რა, ოფი არ იქნება. შემდეგი გადავიდეთ და ჯონ ბარნს, არ ვიცი, შეიძლება არასწორად კითხულობ და მოდი ჯონი დავაკეთოთ. ჯონი რა, ნუ ქვია ლეფტბექი, არა ლეფტბექი არა. ლეფტვინგერი არის, ლეფტვინგერი და ცენტრი. 89-იანი მომწონს. არ ვიცი ამას ვიკფუტი რამდენი იქნება, რამდენი სკილი იქნება. მოდი აქ წავიკითხოთ 98, 99-ში. აჰა, საუკეთესო ფეხბურთელი წლის, ბატონო. ვაიც, ოკეი. აჰა, ნუ ესეთი მოხოდელი ტიპი არ ყოფილა ბოტფორდში. FA Cup მოიგო, ბატონო. რავი, აბა. სტერლინგი არის და ეხა სტერლინგს ყველა აირჩევს, მაგრამ რა ვიცი, ცუდი არა, თუ დააგდო გაიყიდება ეგრე. არ მომ, ნუ სტატები კაი აქვს, მაგრამ კიდევ ერთხელ გეტყვით, ლეგენდებს ექნება დიდი ფასი და მაგაჯობია სტერლინგი იყიდით რა.
ну а ეს პოზიცია მომწუს. ის არ ვიცი, უეჭველი აიქონ მომენტი იქნება, ეს არასწორი FIFA არის, კითხვის ნიშანი, უეჭველი დაამატება. კაი. შემდეგზე გადავიდეთ და არის Ian Wright. არავი. ის რაღაც ტრან ლეგენდებს წამატებენ და Ian Wright-ი პოზიცია ესტე სამივე ესტე. თამაშობდა უეჭველი ვიცით. აჰა, გასაგებია. 98. აჰა. ხო, ну ალბათ ეხა ბოლომდე აორთარდნი, ეხა იცით ინგლისური და ხვდებით აქ რა წერია და ასე შემდეგ. და მოდი ეხა ჩვენ ძირითადი თემა არის სტატები. სტატები 85-იანი Ian Wright-ი, ნიჩივო ნორმალური არის. Weakfoot-ის სკილი კიდევ ერთხელ გეუბნები. არ ვიცი, ჯერჯერობით არ არის. 99-იანი, 99 ფეისი არ მომწონს. ეხა აი ხვდებით ალბათ შენს ლაპარაკზე და რეაქციებზე. რავი, 85-იანი მირჩევნია ამასაც და ამასაც. ტრეში იქნება, გაიაფტება, გაზაფხულისკენ დარწმუნებული ვარ, არ მომწონს. მე არ ჩემ გუნდში არ იქნება ეგრეც 100%-იანი, თუ დააგდო SBC-ს ჩავაგდებ, შენ ნახავ და გაიყიდე. შემდეგი Ian Rush, ლივერპულის GGOP ლეგენდა. ესე იგი, სამივე ST STST ლივერპულის ალმაგარი ფეხბურთელი Ian Rush, ეხა სტატებს უყურებ. ვერ მომხიბლა ვერანაირად. 87-იანი. რავი, არა, ეს ფიზიკა. კი ბატონო, კაი, ნუ Weakfoot-ი და skill-ის თემა არის რა. Rush, ეს Rush 89-იანი ტრეშია. იმიტომ რომ ის არის თავდასხმელი არა, 83 არაფერი არა. რავი, 86 არ მომწონს. აჰა, აი წავა რა ეს Rush. თუ 5 ბიფუტია, კაია და სკილის თუ 4 იქნება იდეალური, მაგრამ არ ამგონია. ნუ ესეც რაში, ნუ მეოთხე საინტერესო იქნება, რა იქნება და აუ კასრო გაგიჟდება. ჰუგო სანჩესი, მექსიკელი. მექსიკელი ჭყალებში არასწორი, ძალიან მაგარი ფეხბურთელი, სტატები იდეალური აქვს ეუსებიოს მახსენებს. სხვადასხვა პირველი სურათს მაგონებს მარადონას, ნახეთ მა იდეალური, აი აქ რაც ვიღაცას მაგონებს, მაგრამ უბრალოდ სანჩესია მართლა ლეგენდა, მართლა ძალიან მაგარი ფეხბურთელი, იმსახურებს რა თქმა უნდა. და ნახოთ პირველი 89-იანი სანჩესი, 90 ფეისი, 88, დაწყებ, ანუ თავიდან რომ ვიწყებთ FIFA-ს თამაშს, თავიდან კარგი იქნება, მაგრამ მე ეს არ იქნება ძალიან მაგარი, აი ეს ალბათ ხედავთ, ეს X-ი უნდა გადავუსვათ ხაზი, ასევე 87-იანი არ მომწონს. 88 შეიძლება კანზე ესტე პოზიცია შევცვალოთ. არა, არა. 92-იანი ოფი იქნება მეგობრებო. აი მომწონს. 92 ფეისი. დარტყმა 93, 81 პასი, 75 ფიზიკა, 90 დრიბლინგი. ძალიან მაგარია ეს 92-იანი. დიდი სიამოვნებით ასე ვიყოლიებდი ამ სანჩეს. რავი, ჰანტერი ჰავკი დაუყენდა იფრენს რა. 200 გოლი გაიტანა, ბრავო, ძალიან მაგარია და თუ კაი ბიქფუტი ექნება და სკილი გაასწორებს რა. და გარინჩა, აი ეს ლეგენდა, ნუ გარინჩა, კოჭლიკაცი, ძალიან მაგარია. 53 წელს, აი მამაჩემს უნდა უთხრა როგორი იყო და ასე შემდეგ, მე ვიდეოებით, ჰაილაითებით მაგნანახი. ну а кითხულობ რაღაც, ну ძალიან მაგარია, ძალიან მაგარია. გარინჩა პელე დააყენა იფრენს. რაიტბექი არის სამივე, 94-იანი, 90-იანი, 92-იანი. და აი თარტყნა, ხო, ну 94-იანი. აუ, სამივე კარგია, სამივე კარგია და ეხლა მომდი დავიწყოთ 94-იანი. 90 ფეისი, 87 დარტყნა, 94 პასი. ვაუ. 96 დრიბლინგი. აი ეს ორი ჩაგრება, ალბათ აი როგორც მესი არის FIFA-ში ცოტა კარგი ვერა, აი თემა იქნება რა, მაგრამ სამივე იგივე უწერია, მაგრამ 94-იანი ძალიან მაგარი იქნება. მაგრამ აი სულტეხავს რა. აი ფეისი ცოტა მეტი უნდა, იმიტომ რომ right winger-ი არის და ყველაზე ხარ. 90-იანი. არა, წავა რა. აი 92-იანიც ნორმალურია რა, 92 ფეისი, 94. ნუ მაინც უპირატესობა 90
14-იანს ექნება და 100% გეტყვით რომ სკილი იქნება 5, ვიკფუტი იქნება 4. თუ ესე ქონდა იდეალურია. თუ 3-ია ძალიან ცუდი იქნება რა. ბოტაფოგოს ლეგენდა იყო მოკლედ. Ну, აი აქ. და შემდეგი დიდიერ დროგბა, აი კარდიც მე. ძმებოდა დებო. 91-იანი დიდიერ დროგბა იმენა نيكოლოზიც ითამაშებდა. ნახე რა თემა? 90 ფიზიკა. 90 ფიზიკა, 90 ფეისი, რაც მე ძალიან გამიკვირდა, დროგბა ცოტა ძიმე არის და რა ვიცი, მე გამიკვირდა რომ FIFA მამდენი მისა 92 დარტყმა, ძალიან მაგარი ხა პასი დროგბა და რამე, არა, უნდა მიიღო, გაიქცე და დაუშვა გახრიტო. როგორც დიდი იბრა. ხო, ნუ 87-იანი არ ვიცი, და 86 ფიზიკა თუ აქვს და აი რომ დავიწყებთ, კარგი იქნება ალბათ. დამწყებისთვის კარგი იქნება 89-იანი დროგბაც წავარა, მაგრამ ფეისი აცენზურებს არ მომწონს. 80 მოდი შევთანხმდეთ, 91-იანი დროგბა არის ძალიან მაგარი. რატო? აი ეს დრიბლინგი ისე რა, ენჯინი დაუყენე და უფრო კარგი იქნება. მოძრაობები და რაღაცები, ჰავკიც დაუყენე და ფიზიკა 90 თავზე, რავი, ყველგან მაგარი იქნება. 2004 წელს აი ეს იქნება 2004-იანი დარწმუნებული ვარ. ძალიან მაგარია, ძალიან მაგარია დროგბა. ნახეთ ეს ახალი თემები იქნება უკან. Ну, ნახოთ, დაველოდოთ. ძალიან მაგარია ეს 91-იანი და შემდეგ არ ვიცი, ჩემთვის უცნობია არის, მე მაპატიეთ. უეჭონი უნდა ვიცოდე, მაგრამ არ ვიცი, კარლოს ალბერტო ტორესი. რაიტბექი, ანუ ცველიც ყოფილა, შუაშიც დააყენებ. რობო, მოიხოდა მოკლედ რაიტბექი. კარლოს ალბერტო, სხვათაშორის დოკუმენტურ ფილმს უყურე, კარლოს ალბერტოზე და რა ვიცი. ბრავო. კაი მონაცემები აქვს 87-იანსაც, 87-იანსაც არა. 82 აქვს მცველს, ძალიან მაგარია, შევთანხმდეთ რომ ეს 87-იანი ცური ეღირება, დაბალანსებული აქვს სტატები, 88 დეფენსი, ფიზიკა, ყველაფერი კარგი. რაიტბექსეც ნახეთ, არა, ძალიან მაგარია. იმედია FIFA გთხო, როგორ ძანიც აქვს 56 ჯამპინგი, ისე არ ექნება, თორე რაიტბექსე და ანუ კრაინებზე ჯამპინგი თუ არ აქვს, იქ თქო იცით არასწორი FIFA არის, აწვის და ეგრევე თავით თუ აგიხდა ვინმე მაგარი ფეხბურთელის სულ გოლია. თუ ჯამპინგი ამ კაც ექნება, ძალიან მაგარი კარდი იქნება. პირველიც, მეორეც და მესამე, სამივე მაგარია, ნახეთ, შეხედეთ უბრალოდ. 93-იანი ვაფშე ძალიან ძალიან გიჟი კარდია რა. ასე რომ ბრავო FIFA-ს, კაი კარდი არის. და კიდე ხას გაუსვავ, რომ ჯამპინგი უნდა კონდეს მაღალი, 75-ზე ზევით. თუ დაბალია, აზრი არ აქვს, სამივე თრეში იქნება. მაგრამ ვიცი, აი სადღაც 3-დან 1 კარდი უფრო OP იქნება, კაი. და შემდეგი ევროპა ბეთი პირლო. Ну, ესე გადაობ ხოლმე. ანდრია პირლო ჩვენთანაც იყო რეკლამის პონჩი. გადაიღო ჩემთან არა. პირლო, პირლო, მოდი შევთანხმდეთ, რომ ბოდიში, ბოდიში, იტალია, იტალიის გულშემატკივრებელ, მაგრამ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით მგონია რომ იქნება ტრეში. რატო იქნება ნაგავი? ახლა ვისაც ვინც არის ტრეში რა არის, იმიტომ რომ ბევრი მეუბნება ოფი რას ნიშნავს ტრეში და მინდა რომ გადაგითარგმნოთ, ტრეში არის ნაგავი. ნაგავი კარდი იქნება. რატო? სუსტი იქნება, როგორც ტონი კროსი და ალბათ გახსოთ ვერ გაამართლა. წინასწარ გეტყვით რომ, ნუ აქედან შეიძლება ერთ-ერთმა გაამართლოს, მაგრამ ფიზიკა არა აქვს. სისწრაფე არა აქვს, ნელი არის და ძალიან ცუდი არის და გაგარღვევენ რა. ნახევარდაცვაში პიზდეცი იქნება. ხო, ნუ იმენა პლეიმეიკერია. CM-ი არის, CD-მი არა, ჩამშლელი არ იქნება პირლო. არ ვიცი, ტრეში მგონია რა, იმიტომ რომ აი ნახე სისწრაფე. კი ბატონო, პასიც კაია. პირლოს თამას მოესწარი FIFA-ში და ყველგან ცუდი კარდი იყო რა, ყველგან ცუდი კარდი იყო და ერთი იყო კაი და რატო იყო კაი, ისიც ვერ მიხვდი. რავი, ნახო, ჩემი აზრით, აი აქ დაახლოებით 24 წუთი არის და რაც ვილაპარაკე ჩემ აზრს ვაფიქსირებ. და ნუ პირველს გონია რომ ცოტა ისეთი იქნება. მოკლედ, აი ესე დასრულდა. და მოდი აქეთ გადავიდეთ. აი ეს აი ამ ლეგენდებს განხილვა იყო, ნუ ესენი იცით ალბათ. და დაგემშვიდობებით, ეს იყო და რა თქმა უნდა, თუ ბევრი ნახვა და ბევრი ლაიქი იქნება, გადავიღებთ უკვე სტანდარტულად
სიტყვაზე ახლა გამოვა რეიტინგები ექნება ბარსას ფეხბურთელებს ლა ლიგაის და ასე შემდეგ ესე განხილვა გავაკეთოთ. როგორი აზრი არის დაწერეთ კომენტარებში და არ დაგავიწყდეთ იაქტიურებთ და წავიკითხავთ თქვენს კომენტარს. Ну, раме თუ ისეთი შეცდომა დაუშვი, არაა პრობლემა, არ მეწყინება. და დაწერეთ და იქ წავიკითხავ ხოლმე. მოკლედ, რა ვიმ მე მგონია რომ ძალიან მაგარი სიახლეა. Ну, საქართველოში ეგეთ ფუფუნება არ მოქრო. როგორც სიტყვაზე უცხოჭი კასტრო ბატესონი მე ფენტესი და რავი აღარ ჩამოთვლი ყველა აკეთებს ამის განხილვას და საქართველოს არანაკლებია რატომაც არა ჩვენც უნდა ვიყოთ პირველები. მოკლედ აი ესე FIFA 20 უკვე დიახ FIFA 20-ის ლეგენდების განხილვა გავაკეთეთ და რა ვიცი თუ იაქტიურებთ შემდეგ განხილვებსაც გავაკეთებ როგორც გამოვა. აბა დროებით.